მოგესალმებით ბავშვებო, დღეს მინდა გესაუბროთ ქანდაკებაზე. უძველესი დროიდან იქმნებოდა ქანდაკებები, როგორც მოგეხსენებათ მთელ მსოფლიოში. ძველად სამყაროში შექმნილი ქანდაკებებს ძირითადად მაგიური დანიშნულება ჰქონდა, თუმცა საუკუნეების გასვლის შემდეგ მათი დანიშნულებაც შეიცვალა. ქანდაკებებს უდგავდნენ გამოჩენილ ადამიანებს, მეფეებს, დიდგვაროვნებს, ლიტერატურის გმირებს, ზღაპრის გმირებს. თანამედროვე ხელოვნებაში კი ჩვენ ძალიან ბევრ უცნაურ ქანდაკებას შევხვდებით. ისინი ძირითადად იქმნება ხოლმე უფრო მეტწილად სკვერების, ქუჩების გასალამაზებლად. ასე რომ მე დღეს სულ სხვა თემაზე მინდა გესაუბროთ. მინდა გითხრათ ერთ-ერთ ძალიან საინტერესო ქანდაკებების შესახებ, რომელსაც ტერაკოტის ქანდაკებებს ეძახიან. 1974 წელს ჩინეთში ერთ-ერთ სოფელში გლეხებმა ჭის ამოთხრისას შემთხვევით მეომრის ტერაკოტას ქანდაკება იპოვეს. დაინტერესდნენ არქეოლოგები და მე-20 საუკუნის ერთ-ერთი დიდი აღმოჩენა გააკეთეს. არქეოლოგებმა მიწის ქვეშ დაახლოებით 8000 ფიგურისაგან, დიახ, ზუსტად 8000 ფიგურისაგან შემდგარი მთელი არმია იპოვეს. და საინტერესო ისაა, რომ არც ერთ მეომარს არ აქვს ერთნაირი სახის ნაკვთები და გამომეტყველებაც კი. გახსენებთ, რომ ტერაკოტა ეს არის გამომწვარი ფერადი თიხა. დიახ, სწორედ თიხის ქანდაკებები იყო. ადამიანის და ცხენების ტერაკოტას ქანდაკებები ნატურალური ზომისაა და პროპორციებიც კი მკაცრადაა დაცული. მე ამ ვიდეოს აუცილებლად დავურთავ ლინკს ზემოთ, სადაც თქვენ დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ უყუროთ ტერაკოტას ქანდაკების შესახებ დოკუმენტურ ფილმს. ახლა კი მინდა ერთ საინტერესო თემას შევეხო. სწორედ ტერაკოტის ქანდაკებების არმიამ ერთ-ერთ სან-ფრანცისკოელ ხატვარს ელიზაბეთ ევა როსოფს გადააწყვეტინა, რომ შეექმნა მულტფილმის გმირები მსგავსად ტერაკოტის ქანდაკებებისა. თქვენ ახლა ხედავთ, თუ როგორი სიყვარულით გამოსახა თითოეული მულტფილმის პერსონაჟი. გააკვირდით, ჩაცმულობა სწორედ იმპერატორთა არმიას როგორც ეცვა ის შეაცვიათ, მაგრამ პორტრეტი ამ შემთხვევაში ჩვეულებრივი მულტფილმის გმირები არიან. თქვენთვის ყველასთვის კარგად ნაცნობი მულტფილმის გმირი. ახლა კი მინდა შემოგთავაზოთ ასეთი რამ. დავიწყებ იქიდან, რომ ეს ეხება ყველა ასაკის ბავშვს, რა თქმა უნდა, აირჩიეთ თქვენთვის სასურველი ლიტერატურული პერსონაჟი. ან ზღაპრის პერსონაჟი, ან უკვე მზა მულტფილმის პერსონაჟი და შევეცადოთ, რომ გავაკეთოთ და დავამზადოთ ქანდაკებები. გასწავლით სამუშაო პროცესის მომზადებას. აი დანარჩენი კი თქვენს ფანტაზიაზეა, თქვენს გემოვნებაზე და რა თქმა უნდა თქვენს მონდომზე. აი დღეს გადავწყვიტე, რომ შევქმნა ქართული ზღაპრის პერსონაჟი დევი. პირველ რიგში უნდა შევქმნა მსგავსი კარკასი, ანუ ჩონჩხი. გავაკეთო, რასაც ავაგებ ამ დევს. ვიღებ მავთულს და ვიწყებ ჩონჩხის აგებას. ასე ვიწყებთ ძერწვას.
ბავშვებო, როგორც ნახეთ, მე შევეცადე გამეკეთებინა ჩემს მიერ წარმოსახული დევი და აი ასეთი გამომივიდა ეს დევი. გადაწყვეტეთ თქვენ რას გააკეთებთ, რომელ პერსონაჟს შექმნით, არ იჩქაროთ რაც მთავარი, ველოდები თქვენს პერსონაჟებს გემშვიდობებით. მე და დევი.